თბილისში მომხდარ საზარელ ავარიას დღეს კიდევ ერთი დაღუპული დაემატა. ეს მესამე მსხვერპლია, რომელიც კრწანიში მომხდარ ტრაგედიას მოყვა. ჯერჯერობით უცნობია რა გახდა ავარიის ზუსტი მიზეზი. ვარაუდია, რომ სატვირთოს მუხრუჭმა უნტყუნა. ამ ვარაუდს ზუსტი პასუხი ექსპერტიზამ უნდა გასცეს. Კრწანიში მომხდარ ამ საზარელ ავარიას მესამე მსხვერპლი ყავს. 49 წლისკაცი კლინიკაში დღეს გამთენიისას გარდაიცვალა. Რამ გამოიწვია სატვირთოს მწყობრიდან გამოსვლა, ზუსტი მიზეზი უცნობია. ფორმულა ავტომობილის მფლობელს ესაუბრა, რომელმაც სამი თვის წინ სატვირთო იმ ადამიანს მიაქირავა, რომელიც უბედური შემთხვევისას მანქანას მართავდა. მფლობელის ინფორმაციით, სატვირთო მწყობრიდან სამუხრუჭე ხუნდების გადახურების გამო გამოვიდა. თუმცა ეს ვერსია საბოლოოდ ექსპერტიზის და გამოძიების დასადგენია. ეს დაახლოებით ის ადგილია, სადაც სატვირთო ავტომობილმა მოჭიდება დაკარგა და დაღმართზე მოწყვეტით. დიდი სიჩქარით დაეშვა. დაეჯახა რამდენიმე ავტომობილს, ერთ-ერთის მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა. სატვირთოს მძღოლმა კი კლინიკა ნიუ ჰოსპიტალთან მოსახვევში მართვა სრულად დაკარგა და ეზოში გადავარდა. დავლილი ქონდა ექსპერტიზებო, შედარებით ოდნავ სწრაფად არის ამოსული იქიდან და რუსია უკვეო ვეღარაც შეედა მანქანას. ამოიღო სიჩქარედან, იციქა დაბალ სიჩქარეში გადავარდაო და სიჩქარე აღარ მიიღო მე მანქანამ. ოფიციალურად სატვირთო ავტომობილს ტექნიკური დათვალიერება მარტში აქვს გავლილი, მაგრამ ტექნიკური შემოწმებიდან სამი თვის შემდეგ დატრიალებული ტრაგედია სპეციალისტებისთვის მაინც ეჭვის საფუძველს აჩენს. ავტომობილს ჰქონდა ტექნიკური გაუმართაობა და ეს კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს სავალდებულო პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების ან დათვალიერების ეფექტიანობას, ასე ძალიან დიდი ხანია კითხვის ნიშნები ჩნდება, არის მოჩვენებითი და რეალურად ქალაქში და ქვეყნის მასშტაბით კვლავ გადაადგილდება მომატებული საფრთხის მქონე სატრანსპორტო საშუალებები. გამოძიება მისიც უნდა დაადგინოს, თუ რა სიჩქარით მართავდა მძღოლი სატვირთოს დაზიანებამდე და ასევე ისიც, თუ რა რაოდენობის ქვეშით იყო იგი დატვირთული. გამოძიების ზუსტად არსი იმაში მდგომარეობს, რომ ყველა ის ფაქტორი დაადგინოს, რის გამო შეიძლება მომხდარიყო საგზაო შემთხვევა. ტრანსპორტის უსაფრთხოება და მისი გამართული მდგომარეობა თუ გაუმართაობა და მძღოლის ქცევა და ინფრასტრუქტურა რა საკვირველია. ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში ახლა სატვირთოს მძღოლი და დედაშვილი რჩებიან. ბავშვი არასრულწლოვანია, მას გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. მდგომარეობა მძიმეა, თუმცა სტაბილური. ისინი იმყოფებიან ინტენსიური მკურნალობის ქვეშ. ამ ეტაპზე მათ ცოცხლის საფრთხე არ ემუქრება. კრწანიში ავარია, რომელმაც ტრაგედია გამოიწვია, 12 ივნისს მოხდა. მოხდა შინაგან საქმეთა სამინისტრო 276-ე მუხლით იძიებს, რაც ტრანსპორტის ექსპლუატაციისა და უსაფრთხოების წესების დარღვევას გულისხმობს.